ადამიანმა უნდა შექმნას თავისი ცხოვრებით ჯვარი. მას უნდა ჰქონდეს სწრაფვა ღვთისაკენ. ეს მიმართულება არის ვერტიკალური სწრაფვა. ამასთან ერთად ადამიანს უნდა ჰქონდეს სწრაფვა ადამიანებისაკენ. და ეს არის ჰორიზონტალური ხაზი და ეს ჯვარი მის ცხოვრებაში გამოისახოს. ადამიანი შეიძლება ავიდეს ღმერთთან და შეიძლება დაეცეს ჯოჯოხეთთან. ფალი ხედავს ჩვენს აკლს. ყველაფერი არსებობს დებულება საქართველოს ეკლესიაში, რომლის მიხედვით პატრიარქი წერს ანდერც, რომ მისი გარდაცვალების შემთხვევაში მოსაყდრე უნდა დადგეს ესა და ეს პიროვნება. უწმინდესი და უნეტარესი დავითი, დავით მეხუთე ამბობდა სულ, რომ ანდერცი არის შენზე დაწერი, მე მეუბნება. მაგრამ სინამდვილეში არ აღმოჩნდა ეს ანდერცი და სინოდი შეიკრიბა და ამირჩიეს მოსაყდრედ და 40 დღის გლოვის შემდეგ შეესწრა საეკლესიო კრება 77 წელს და 25-ში კვირადღე იყო და შეესწრა ჩემი კურთხევა. საკმარელო საქართველო ისამსო ესეგნებული მას იკუმძიმესი სამავე დროს საპატიო მოვალეობა, რომელიც დღეს ის ამ წმინდა ტაძრის მხარეს ქვეშ დამაკისრა მაღალმა ღმერთმა. პირველი ტალღა, ზღვასავით ტალღა, ეს იყო 25
დეკემბერს, როცა მთელი სვეტი ცხოველი და ეზოდა, მთელი ქუჩები გაივსო ახალგაზრდობით. და ეს იყო უკვე იმედი. და აი პირველი ჩემი სურვილი და პირველი ჩემი მიზანი იყო ის, რომ გამთლიანებულიყო ერი ეკლესიასთან. ეგრძნო ის, რომ ეკლესიას ბევრი რამ შეუძლია გააკეთოს ერისათვის. მოვიდა ერთი ადამიანი ჩემთან. მაგრამ ამავე დროს მას ჰქონდა კავშირი ხელისუფლებასთან. და ასეთი რჩევა მომცავ. თქვენ ყოველ კვირას წირვა არ უნდა შეასრულოთ. ეს თქვენი გამოსვლა უნდა იყოს მოვლენაო, ვითომ ახლა ჩემთვის ზრუნავდნენ, რომ სინამდვილეში უნდა შეზღუდული ყოფილიყო. და მეორე ადამიანი მოიდა და მითხრა, რომ მოდიო დავსხდეთ და 20 წლის გეგმას შევადგინოთ. იმათეგონა, რომ ალბათ 20 წელს მეც სამოცოცხლებს ეს პატრიარქი. და საოცარი მოხდა. 7 წლის შემდეგ თვითონ გარდაიცვალა. ასე რომ ჩვენ გეგმავთ და უფალი განაგებს. უნდა ახსოვდეს ქართველ ხალხს, რომ ღმერთი, ვისაც აძლევს დიდ მადლს, იმას ბევრი მოეკითხება. ჩვენ გავართ რეალური საშიშროების წინაშე. შემოსული ეროშვილებო, გეძლევა ყოცვა კურთხევა, რომ აბრძანდეთ ახლა და წავიდეთ ერთად ქაშვეთის წმინდა გიორგის ეკლესიაში და მადლობა შევწიროთ უფალს. ძალიან ხშირად ვამბობთ, რომ ჩვენ მივედით უსკრულთან. მაგრამ მე უფრო მეც ვიტყოდი, არამარტო მივედით, ჩვენ ჩავიხედეთ უსკრულში. სულ ოლებში ვიყავით დაწყებული მირიანიდან და დღემდე. მარავდის ველზე დაეცა 9000 ქართველი კაცი. ჩვენ ძალიან ხშირად ვახსენებთ მხედართა და მხედართმთავართა ბრძოლის ველზე მომწყდართა. ამათ სამშობლოსათვის და სარწმუნოებისათვის დადეს თავი. ერთმა ნათლში ამყოფოს მათი სულები. პირველი ლოცვა უნდა იყოს სამშობლოსათვის. პირველი სიკეთის კეთება უნდა იყოს სამშობლოსათვის. მე მახსენდება ჩემი პირველი ვიზიტი იერუსალიმში და როცა ჩვენ ცალ-ცალკე შევდივადით მაცხოვრის საფლავთან და როცა გამოვედით, ყველას ცრემლი ჰქონდა თვალებზე და
მე ვკითხე რაი პირველი ლოცვა რა იყო თქვენი მეთქი და ყველა თქვა სამშობლო გადაარჩინეო შეიძლება დაუშვათ რომ ყველა წვიდა ღვთისმშობლის სილყედრი არ გადარჩეს. ეს შეუძლებელია ღვთისმადლით. საქართველო აუცილებლად გადარჩება. საერთოდ უნდა ითქვას, რომ ადამიანი დგას კიბეზე. ან უნდა მიდიოდეს მაღლა, ან უნდა ეშვებოდეს დაბლა, ეცემოდეს. და სასულიერო პირი და მიწმეტეს პატრიარქი მოწოდებულია იმისათვის, რომ დავეხმაროთ ერთმანეთს. ესე იგი, ერთმანეთის სიმძიმე უნდა ვიტვირთოთ იმისათვის, რომ დავეხმაროთ ერთმანეთს. არაკეთებს იმას, რასაც უნდა აკეთებდეს. არაკეთებს კეთილ საქმეს არც თავისი სულისათვის, არც სამშობლოსათვის, არც ეკლესიისათვის. და მე შევეცადე ამ ადამიანის ამოყვანა ამ მდგომარეობიდან და ყოფილა შემთხვევა, რომ უარი უთქვამს. მიუხედავად ამისა, მე ვალდებული ვიყავი კიდევ და კიდევ. გამეწოდა ხელი დახმარების და მეც ალბათ ხანდახან მოთმინება არ მყოფნიდა და ესეთი შეცდომები მეც მქონია ღმერთმა გააპატიოს შეცდომები და ცოდვები. არ არსებობს უცოდველი ადამიანი. ადამიანმა უნდა შეიძულოს ცოდვა. ამას უფალი ღებულობს როგორც საქმეს. აი ჩვენ სურვილს, რომ ჩვენ გვინდა ვიყოთ უცოდველნი, მაგრამ ჩვენ ვერ ვახერხებთ ამას. უფალი ხედავს ჩვენს აკლს. მე მახსენდება წინა პატრიარქების სიტყვები, როცა სამრეკლოდან, სიონის სამრეკლოდან აგდებდნენ ზარს. იმ დროს ყოფილა სინოდის ხდომა და აი იმ ხდომაზეც კი მდგარა ეს საკითხი, რომ გაიხსნას აკადემიაო და მერე ვიღაცას უთქვამს, რომ კაცო, რა დროს აკადემია ზარს აგდებენ სამრეკლოდან და ხურავენ ტაძრებს და მონასტრებს. მე შევიტანე ორი განცხადება, ერთი მოსკოვში, ერთი საქართველოში, აქ ჩვენთან აუცილებელი აკადემიის გახსნა. მე დავასახელე, რომ აი ჩვენ დიდი ტრადიციები გვაქვს, არსებობდა გელათის აკადემია, იყალთოს აკადემია, გრემის აკადემია და ესე მოხდა აკადემიის გახსნა. საჭირო არის თუ არა მითარგმნას ბიბლია მეგრულად და სვანურად. აღმოჩნდა, რომ 60%-მა უარი თქვა, ანუ მათ განაცხადეს, რომ არ უნდა ითარგმნას.
60% ძალიან ცოტა. Да. ეს უნდა იყოს 99%. Და უნდა გვესმოდეს ჩვენ რას ნიშნავს ეს. Უკვე სათან დაშოა ეს. Имам უნდა იცოდეს, ვინც ამ გზას დაადგება, რომ მომავალი თაობები სალონწავი გახდება. ადამიანს ბევრი რამ შეუძლია გააკეთოს სამშობლოსათვის. ადამიანი არის ადამიანი, რომლის გულში აი ოჯახის წევრებიც ვერ თავსდებიან, ვერ ეტებიან ესეთი ვიწრო სურვილები და ვიწრო ინტერესები აქვს. მაგრამ არის ადამიანი, რომლის გულში მთელი სამშობლოა და მთელი ქვეყანაც. ყველასთვის სიკეთე უნდა. სამშობლოსათვის რა უნდა გააკეთო შენ? სამშობლო უნდა გავამრავლო, როგორც დედა. როგორც დედამ კარგი შვილები გავაზარდა სამშობლოს. თქვენ ამბობთ, შვილები ყავდეს, მაინც რამდენი უნდა ყავდეს? ბერს გაიცინდება, მაგრამ მე შვიდი მინდა. მაინც რატომ გაიცინდება? შვიდი მე ვფიქრობ ცოტაც არის. დასაწყისისთვის შვიდი. ერთი დაგვრჩა, რომ ვთქვათ ამინ. ღმერთს ვაინებოს, რომ მართლა ასე იყოს. ყოველი ბავშვი, მესამე ბავშვი ოჯახის, თუ იქნება მშობლების სურვილი, ახლა მშობილი ბავშვი მიუხედავად ეროვნებისა იყოს ნათლული სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა. საერთოდ ადამიანი არ არის სიკვდილისთვის და ძალიან ხშირად ამბობენ, რომ როგორ ავხსნათ აი გარდაცვალება, სიკვდილი, ადამიანის სიკვდილი. ყველაზე კარგად ახსნა ქართველმა ადამიანმა, როცა თქვა, რომ ოფს სიკვდილი კი არა, გარდაცვალება. მე მახსენდება უწმინდესისა და უნეტარესის ეფრემ მეორის გახსენება გალაქტიონის შესახებ. გალაქტიონი დააჯილდოეს ლენის ორდენით, პრემია მისცეს და მთელი თბილისი გავიდა შესახვედრად სადგურში, კილიქსის სადგურში და ჩამოდგა მატარებელი და გალაქტიონი არ არის. ეკითხებიან, სად არის ჩვენ ხვდებით ოფიციალური შეხვედრა? ისო დიდუბეში ჩამოვიდავ. ხო და წასულა უწმიდეს ეფრემთან, მაშინ ეპისკოპოსი იყო, იცნობდა კარგად, მისულა მასთან და უთქვამს, რომ მე უფეო, აი ახლა მოსკოვიდან ჩამოვედიო, დამაჯილდოეს და მოდი ერთად დავლიოთ. აი ესეთი პიროვნება იყო. ჩემ დროს აღევლინა ლოცვა გალაქტიონისათვის და მე მივეცი ლოცვა კურთხება, რომ აეგოთ წესი გალაქტიონისთვის და ლოცვები შეგვესრულა მისთვის.
მეოთხე საუკუნეში უკვე ქრისტიანობა არის სახელმწიფო რელიგია. ვახტანგ გორგასალი, ეს უდიდესი მეფე, რომლის დროს საქართველო მოიპოვა, საქართველოს ეკლესია მოიპოვა ავტოკეფალია და იყო დადგენილი პირველი კათალიკოსი პეტრე. ჩვენი მძიმე პოლიტიკური მდგომარეობისა და უბედობისა გამო დაკარგული იყო ის დოკუმენტი, რომელიც ადასტურებდა ავტოკეფალიას. ჩვენ ჰქონდა ძალიან მრავალი წლის განმავლობაში დიდი ესეთი ძალიან მძიმე საუბრები და კამათი კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსთან, რომელიც არსმობდა საქართველოს ეკლესიას როგორც დამოუკიდებელს, და ჩვენ წარმოუდგინეთ მათ დოკუმენტები, ასევე ჩვენი მიწერ-მოწერა სხვადასხვა ეკლესიებთან, ასეთ უძველეს ეკლესიებთან, ვთქვათ, რომის პაპთან მიწერ-მოწერა, სადაც რომის პაპი აღიარებს დამოუკიდებლობას. აი, ჩვენ მივაღწიეთ იმას, რომ იძულებული გახდა კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს ავტოკეფალია. ვერტო არქიეპისკოპ კე პატრიარქუ იმონ ბართოლომეო, თუ პატრიარქუ იმონ ილიუ. ახალი რომის მთავარეპისკოპოსო და მსოფლიო პატრიარქო ბართლომე პირველო, დიდი სულიერი სიყვარულითა და სიხარულით მოგესალმები თქვენ და თქვენს თანხმლებ პირებს საქართველოს თივკურთხეულ მიწაზე კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისათა. Μακαριότατε και προσφυλέστατε εν Χριστώ αδελφέ, Αρχιεπίσκοπε Μετσχέτης και Τυφλίδος και Καθολικέ Πατριάρχα Πάσης Γεωργίας, Κύριε Ηλία. სამების ტაძარი არის გვირგვინი ჩვენი ხუროთ, არამარტო ხუროთმოძღვრების, არამედ საქართველოს ეკლესიის გვირგვინია. და მე ისეთი წარმოდგენა მაქვს, რომ წმინდა სამებამ თბილისში დაიდგა თავისი ტახტი. არ მგონია, რომ მსოფლიოში იყოს ასეთი ლამაზი წმინდა სამების ტაძარი. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ ხრივ, რომ ეს ტაძარი ამთლიანებს თელერს და იმეც აძლევს. როგორც ამბობს ზოგიერთი, აი ამ ურთულეს პერიოდში და გაჭირვების პერიოდში ქართველმა ხალხმა რომ შეძლო ამისი აშენება, ეს იმას ნიშნავს, რომ ბევრი კარგის გაკეთება შეუძლია ქართველ ხალხს. და ჩვენ აი ამ ტაძრის გარშემო უნდა გავმთლიანდეთ და ამ ტაძარმა უნდა აგვიყვანოს ცეცას. შინაგანად ძალიან ამაღლებული გრძნობა აქვს ქართველ ადამიანს. და მას მე ვხედავ განსაკუთრებით ხელოვნებაში. რა არის სილამაზე?
ჩემი აზრით, იცით, სილამაზე ეს არის ჰარმონია. სილამაზე ვთქვათ მუსიკაში, მხატვრობაში. მუსიკა აკეთილ შობილებს ადამიანის გონებას, ადამიანის გრძნობებს და აჰყავს ზეცას. ჩვენ თუ ეროვნული ფასეულობა არ შევინარჩუნეთ და ეროვნულ ფასეულობას თუ გაუფრთხილდით, მოსული, მოტანილი ფასეულობა ჩვენ დიდ არაფერს არ მოხსნის. აი რომ მეკითხებიან მე, აი ყველაზე დიდი რა გაკეთდაო, ზოგი ამბობს აზრები აშენდა, ზოგი ამბობს აკადემიები გაიხსნა, მე ვფიქრობ ყველაზე დიდი ეს არის, აი ეს შვიდი ლოცვა. ერთიანდება ერი გარკვეულ საათს და ახალგაზრდას უფლისადმი ლოცვას. ჩვენთან არს ღმერთი. ამინ. Thank you.
ბავში გარბი სადაც მინდორში და დაინახა ძალიან ლამაზი ყვავილი და ერთი ადამიანი უყურებს და უახლოვდნენ ამ ყვავილს. იმ კაცს გონია, რომ ეხლა მოსწყვეტს ამ ყვავილს და წაიღებს. სინამდვილეში მივიდა ბავში, დაიხარა, აკვეთს ამ ყვავილს და ისევ გააგრძელა თავისი გზა. ფილმი შექმნილია დავით ბეჟუაშვილის ინიციატივითა და მხარდაჭერით.